Zapulim zeda zgua, aqarashi sakurorto sezoni gaixsna. Regioni turistebis pirvel nakats mas pinzlobs. Batumshi chamosuli damsonebleblebisatvis khalakshi arsebuli pasebi misagebia. Batumshi arsebuli pasebi absoluturat normaluri aris. Tbilisitan shedarebit upro dabali momechvename. Cafe parepsi, ava girs, erti lari, larnahelari, ganskhovit tbilisisgan, sadats ori lari girs. Cava. Nu, clar, sunt miuheda, tim s-ar obzime pe rovep și uca, mușau, ba, atunci pe rovep, ca să bieris, s-a cumat normaluri. Miuheda, vadim s-ar om sacuror to sezoni, sunt ram de nimetrie ga ixna, acaris turismis departamente sunt informații, region și asa moțiata si turisti u cochauida, sezonis da surle bamdeki, roasia ta stam sune bel selo de bian. Ახლად გახსნილი შერატონისა და ასლოვანი ინ ტურისტის წარმომადგენლები ირწმუნებიან, რომ ტურისტებს განსაკუთრებულ კომფორტს თავაზობენ. Ამბობენ აქ ყველა პირობაა შექმნილი იმისთვის, რომ ტურისტმა შვებულება მაქსიმალურად კარგად გაატაროს. Ამ სასტუმროებში ერთი ღამის გათევა სულ ცოტა $220 ღირს. Ფასები, რომ იყოს ცოტა დაბალი, უფრო მეტი ადამიანი გაიცვენებდა ბათუმში, უფრო მეტი ქართველი შეძლებდა ბათუმში დასვენებას. Თუ გასაგებია, რომ ეს დიდი სასტუმროები გათვლილია უცხო ტურისტებზე, რაც ძალიან კარგია და მივესალმები, მაგრამ ასევე თუ იქნება ცოტა შედარებით დაბალხასიანი სასტუმროები ქართველებისთვის, ასე მოგხსენებათ, რომ ქართველები არ შეუძლებთ სამხრეთ ქართველთან უკეთესი იქნებოდა. Ამიტომაც მოსახლეობის ის ნაწილი, ვისი ბიუჯეტით ძვირადღირებულ სასტუმროებში დასვენებას ვერ სწუდება, ადგილობრივ მოსახლეობას აკითხავს, სადაც ერთი ღამის გათევა საშუალოდ $10 ღირს. Სინოპტიკოსები წელს აჭარაში მზიან ამინდებს პროგნოზირებენ. ოქროსფერ სანაპიროზე კი საკურორტო სეზონი სექტემბრის ბოლომდე გაგრძელდება.